ჟენევაში სირიის საკითხთან დაკავშირებით მსოფლიო ლიდერები შეიკრიბნენ. კონფერენციაში მონაწილე ქვეყნის ლიდერებს სიტყვით კოფი ანანმა მიმართა. გაერო სპეციალურმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ სირიაზე საერთაშორისო საზოგადოების გავლენა არ მოქმედებს და სირიელმა ხალხმა პრობლემა თავად უნდა გადაწყვიტოს. ანანმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ჟენევის მოლაპარაკებებში მონაწილე ქვეყნებმა კონფერენციის პირველ დღეს სირიელი ხალხის ინტერესების მიხედვით უნდა იმსჯელონ და სახელმწიფო ეჭიდილი დროებით გვერდით გადადონ. სირიის საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ კაცრი პოზიცია აქვს თურქეთს, რომელიც სირიის საჰაერო ზონის არასაფრენ ზონად გამოცხადებას ითხოვს. ექსპერტები იმედს გამოთქვამენ, რომ ლიდერები ამჯერად კოფი ანანის შემუშავებულ ახალგეგმაზე კონსენსუსს მიაღწევენ.